თავდაცვის მინისტრი აზერბაიჯანელ კოლეგას შეხვდა აზერბაიჯანის თავდაცვის მინისტრი საქართველოში გენერალური შტაბის უფროსების სამხრივი შეხვედრის ფარგლებში იმყოფება მხარეებმა შეხვედრაზე ერთობლივ სწავლებებსა და სამხედრო ტექნიკურ სფეროში თანამშრომლობის საკითხებზე ისაუბრეს. Гвоздь ძალიან карги динамика განსაკუთრებით წელს რომელიც ემსახურება როგორც ჩვენს ქვეყნებს შორის არსებულ სტრატეგიული ურთიერთობის გაღრმავებას ისე კონკრეტულად თავდაცვის სფეროში არსებულ თანამშრომლობას როგორც ორმხრივ ისე სამხრივ და სხვა მრავალეროვნულ ფორმატში ვისაუბრეთ ერთობლივ წვრთნებში საქართველოს აქტიურ მონაწილეობაზე. წელს საქართველო როგორც სახმელეთო, ისე საჰაერო ძალების წვრთნებში იყო ჩართული. თავის მხრივ აზერბაიჯანის ძალოვანი უწყებების წარმომადგენლები საქართველოში ჩატარებულ წვრთნებში აქტიურად მონაწილეობენ. ეს წვრთნები მაღალ დონეზე ხორციელდება და ჩვენ მომავალშიც მივიღებთ მონაწილეობას. რეგიონში უსაფრთხოების დასაცავად ერთობლივად სხვადასხვა ღონისძიება ტარდება, მათ შორის საქართველოს, აზერბაიჯანისა და თურქეთის ერთობლივი სამხედრო წვრთნები. Имеди макс, რომ ეს წვრთნები კიდევ უფრო ინტენსიური გახდება. დღევანდელ შეხვედრაზე ორივე მხარემ კიდევ ერთხელ დავადასტურეთ ჩვენი ქვეყნების ტერიტორიული მთლიანობის მიმართ მტკიცე პოზიციები. საქართველოსა და აზერბაიჯანის პოზიციების თანხმედრა ძალიან მნიშვნელოვანია სამომავლო ურთიერთობებისთვის.